გადაცემის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი. Პატრიოტო ტელემაყურებლებო, გადაცემა ჯანმრთელობა ტელეკომპანია გურჯაანის ეთერშია, გამარჯობათ. მივესალმებით ტელემაყურებლებს, ვინც გვიყურებს საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ. შეგახსენებთ იმასაც, რომ გადაცემის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი, სადაც წარმატებით მიმდინარეობს სკრინინგით გათვალისწინებული გამოკვლევები. ეს გამოკვლევებია მანდილოსლის სარძევე ჯირკვლების, სადაც უნდა მიბრძანდნენ 40-დან 70 წლის ასაკის მქონე ქალბატონები, საშვილოსნო სკელის გამოკვლევა 25-დან 60 წლის ასაკის მქონე მანდილოსნები, სხვილი ნაწლავის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მოქალაქეები და პროსტატის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მამაკაცები. თბილისის გარდა საქართველოს ყველა რეგიონიდან. აქვე გახსნა და ფუნქციონირებს დიალიზის და ქიმიოთერაპიის კაბინეტი. შესაბამისი კუთხით დაავადებულებს შეუძლიათ მიბრძანდნენ და ჩაიტარონ მკურნალობა. ასევე დავამატებ იმასაც, რომ ფრანგულ-ქართულ სამედიცინო ცენტრი აღჭურვილია უახლესი თანამედროვე სამედიცინო აპარატურით, დაკომპლექტებულია მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალით და სიახლეა ის, რომ იქ მუშაობს ანგიოლოგი, ასევე ტარდება უნაკეროთ თვალის ოპერაციები, აღჭურვილია უახლესი თანამედროვე აპარატით, კარდიოლოგიური სამსახური და ყველაფერი ეს ჩვენი ხალხის, ჩვენი ჯანმრთელობის საწინდარია. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრის ექიმი, ენდოკრინოლოგი ქალბატონი ეკა ბერუკაშვილი. ქალბატონი ეკა, მადლობა იმისათვის, რომ მობრძანდით და პირველ რიგში მინდა აღვნიშნო ის, რომ რატომღაც ძალიან გააქტიურდა, ძალიან რომ მიტყვიან პოპულარული გახდა დიაბეტით დაავადებულთა რაოდენობა. იმიტომ რომ ადამიანი როდესაც ერთმანეთს ხვდება გამარჯვების მაგივრად თითქმის ისმევა კითხვა რომ რა გჭირს მაქვს შაქარი, რა გჭირს მაქვს შაქარი. აი ეს რამ გამოიწვია, საიდან წამოვიდა ეს ცხოვრებამ შეცვალა ასე ადამიანის ჯანმრთელობა და მისი ბუნება თუ უბრალოდ ეს თანმდევია იმ ცივილიზაციისა, რომელიც ახასიათებს მე-20 საუკუნის მეორე ნახევარს და 21 საუკუნეს. მივესალმები ჩვენს მაყურებელს, ჩვენს ძვირფას მოსახლეობას. შაქრიანი დიაბეტი, რა თქმა უნდა, შაქრიანი დიაბეტის გამოვლენას განაპირობებს ძალიან ბევრი ფაქტორი. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ შაქრიანი დიაბეტით დაავადებულთა გამოვლენა გახდა უფრო ხელმისაწვდომი მოსახლეობის ფართო მასებისათვის, იმიტომ რომ არსებობს სხვადასხვა პროგრამა, რომელიც საშუალებას აძლევს მოსახლეობას დროულად მიმართონ სამედიცინო დაწესებულებებს, ჩაიტარონ შესაბამისი გამოკვლევები და ამის შედეგად დაისვას დიაგნოზი, რომ თქვათ ადამიანი ავად არის შაქრიანი დიაბეტით. მოგეხსენებათ, რომ გასულ წლებში თითქმის ეს შეუძლებელი იყო და ყველასთვის არ იყო ხელმისაწვდომი აქტიურად მიემართა სამედიცინო დაწესებულებისთვის. გარდა ამისა, რა თქმა უნდა, რაც უფრო მეტად ვითარდება სახელმწიფოები და რა თქმა უნდა იმატებს დიაბეტით დაავადებულთა რიცხვი, იმიტომ რომ ჯერ ერთი როგორც აღნიშნე, გამოკვლევის მეთოდები უფრო მეტად განვითარდა და დიაგნოსტირების საშუალებას გვაძლევს. გარდა ამისა, შაქრიანი დიაბეტის განვითარებაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს სხვადასხვა შინაგან და გარეგან ფაქტორებს, ხო? ნერვიული სტრესი, სწრაფი კვების ობიექტები, სხვადასხვა დაავადებები ხელს უწყობს შაქრიანი დიაბეტის განვითარებას.
და ესა გასაგებია თქვენ რაც აღნიშნეთ კაპიტან ეკა რომ ეს სტრესული მდგომარეობა ეს კვების რეჟიმის დარღვევა მაგრამ ეს ყოველთვის არსებობდა და ხომ არ არის შესაძლებელი ის რომ დღეს უკვე ფაქტიურად ძალიან მოიკიდა ფეხი გენმოდიფიცირებულმა პროდუქტებმა ასევე ნიტრატებით გაჯერებულმა პროდუქტებმა და ამასთანავე ერთად ნუ არ ვიცით ახლა კიდევ რა საშუალებებია იმისა რომ ადამიანმა თავისთავი უფრო მეტად აკონტროლოს და ადრეულ სტადიაშივე აი როდესაც თქვენ ამას ტოლერანტობის დარღვევას თვლით გამოავლინოს და შემდგომ უკვე მუდმივად მართოს თავისი თავი. აი ეს ყველაფერი არის თანმიმდევრი ამისი? რა თქმა უნდა, ყველაფერი ძალიან ბევრ ფაქტორზე არის დამოკიდებული შაქრიანი დიაბეტის განვითარება, თქვათ იგივე საკვებზე, იგივე ინტოქსიკაციებზე, თქვათ ეს იქნება ქიმიური ნივთიერებებით თუ სხვა ნივთიერებებით და შესაბამისად თუ ადამიანს აქვს სიმპტომო კომპლექსი, რომელიც ძირითადად დამახასიათებელი არის შაქრიანი დიაბეტისთვის, მას აქვს საშუალება უკვე ჩაიტაროს შესაბამისი გამოკვლევები და ამის შედეგად დაისვას უკვე დაავადების დიაგნოზი. მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია გენეტიკური მემკვიდრეობა? აი ხშირად გვესმის რომ აი მის წინაპარს ან თუნდაც მშობელს ჰქონდა თავის დროზე ეს პრობლემა და დღეს მისი შთამომავალი შვილი ან შვილიშვილი განიცდის იმ შეგრძნებას რომ შესაძლებელია როდესღაც მასაც განუვითარდეს ეს არის ეს რა თქმა უნდა გენეტიკურ წინასწარ-განწყობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მით უმეტეს თუ ადამიანს ყავს შაქრიანი დიაბეტით დაავადებული დედა მამა წინაპარი მას აქვს უფრო მეტი შანსი რომ დაავადდეს თვითონაც შაქრიანი დიაბეტით თუმცა გენეტიკურ წინასწარ-განწყობის ძირითადად ეხება ტიპი 1 შაქრიან დიაბეტს როდესაც ეს ვითარდება დაავადება უფრო ახალგაზრდა ასაკში და ამ შემთხვევაში ძირითადი მკურნალობის გზა არის ინსულინით მკურნალობა ინსულინოთერაპია რაც შეეხება ტიპი 2 შაქრიან დიაბეტს რა თქმა უნდა აქაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს მემკვიდრეობის წინასწარ-განწყობას, თუმცა ტიპი 2 შაქრიანი დიაბეტი შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა გარემო ფაქტორებმაც, იგივე წეღან მიაღწიოს სტრესი, ნერვული სიტუაციები, კვების რეჟიმის დარღვევა და სხვა უამრავი გარემო ფაქტორი. ჩვენ საერთოდ მოქალაქეები თვლით იმას, რომ ადამიანს, როდესაც სრულიად ჯანმრთელს რომელიც ვერ გძნობს ვერავითარ კლინიკურ ნიშნებს იმისას რომ მას რაიმე ჩივილები აქვს თქვენ ალბათ ამასაც აღნიშნავთ რომ წინაპირობა რა უნდა იყოს მაგრამ შემთხვევით გაისინჯება ექიმს და ექიმი იმ წუთში კატეგორიულად ეუბნება რომ თქვენ გაქვთ მაღალი პროცენტი შაქრის აი ეს რასთან არის დაკავშირებული არის ესეთი ფარული განვითარება ამ შაქრის, როდესაც ადამიანს ნელ-ნელა თქვათ უჩნდება და შემდგომში როცა მაღალ დონეს მიაღწევს, მაშინ ვლინდება. რა თქმა უნდა, ძირითადად შაქრიანი დიაბეტის სიმპტომები და ნიშნები რაც არის, პირის სიმშრალე, გაძლიერებული წყურვილი, გახშირებული შარდვა, განსაკუთრებით ღამის საათებში, კანის ქავილი, თავბრუსხვა, თავის ტკივილი, ანუ ეს არის ძირითადად ზოგადი სისუსტე, შრომის უნარის დაქვეითება, რა თქმა უნდა. ეს არის ძირითადად ის სიმპტომები, რომელიც ახასიათებს შაქრიან დიაბეტს, თუმცა ყოველთვის არ არის სავალდებულო, რომ ეს სიმპტომები ქონდეს ადამიანს და მიხვდეს ის, რომ თქვათ ხომ არ აქვს შაქრიანი დიაბეტი. უმეტესწილად, როდესაც არის თქვათ მაღალი არტერიული წნევა, თავის ტკივილი ან ზოგადი სიმპტომო კომპლექსი, პაციენტი შეიძლება მოხვდეს სხვა პროფილის ექიმთან, იგივე კარდიოლოგთან, ნევროლოგთან, ან ოჯახის ექიმთან და როდესაც ურჩევს სპეციალისტი, რომ ჩაიტაროს პაციენტმა კლინიკურ ლაბორატორიული გამოკვლევები, აღმოჩნდება ხოლმე, რომ მას გლიკემიის დონე ჰქონდა სისხლში მაღალი. რა თქმა უნდა, როდესაც არის უსიმპტომოდ მიმდინარე შაქრიანი დიაბეტი, მისი გამოვლენა ხდება უფრო მოგვიანებით პერიოდში და სამწუხაროდ ამ შემთხვევაში უკვე არის ხოლმე უამრავი გართულებული სიტუაციები და თუ როდესაც არის უკვე კლინიკურად კარგად გამოხატული სიმპტომები, ამ დროს პაციენტი უფრო მალე ხვდება, რომ შეიძლება ჰქონდეს ავად იყოს შაქრიანი დიაბეტით და ამ დროს გამოვლენა შედარებით უფრო დროულად ხდება ხოლმე. და არის ფაქტები იმისა, რომ სრულიად თითქოს ჯანმრთელი ადამიანი მიდის ლაბორატორიაში, ამ შემთხვევაში თუნდაც პირობითად შარდის ანალიზის გამოკვლევაზე და ამ დროს იქ ესმევა დიაგნოზი, რომ მას აქვს
გლუკოზა შარდში და ეს რას ნიშნავს? უკვე ჩამოყალიბებულია თუ უბრალოდ იქ გადავიდა ეს სისხლში ეს გლუკოზა და აქ აღინიშნა უბრალოდ და შემდგომ ალბათ თირკმელებმა ვეღარ გადაამუშავა. სამწუხაროდ ძალიან ხშირად ხდება ისე, რომ პაციენტი სრულიად შემთხვევით ან რაიმე მიზეზის გამო მიდის სამედიცინო დაწესებულებაში, იტარებს თქვათ ზუსტადაც გამოკვლევს თქვათ შარდის საერთო-ანალიზს და აღმოჩნდება რომ არის გლუკოზური ანუ შარდში აღინიშნება გლუკოზის არსებობა. ეს ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც სისხლში არის შაქრის მაღალი დონე, მათ შორის 180 მგ/დეცილიტრს აღემატება უკვე სისხლში შაქრის დონე და ამ შემთხვევაში უკვე შარდში გადადის გლუკოზა. რა თქმა უნდა, ამით არ ხდება უშუალოდ შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზის დასმა, მას სჭირდება შემდგომი დამატებითი კვლევები, სისხლში პრანდიალური და პოსტპრანდიალური გლიკემიის დონის განსაზღვრა, გლიკოზირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა, ხშირად უზმოდ ბაზალური ინსულინის და ცეპეპტიდის განსაზღვრა და ამის შემდეგ ხდება უკვე შაქრიანი დიაბეტის დიაგნოსტირება. და არის ხოლმე ასე ქავტონეკა რომ ადამიანს მოქალაქეს დაუდგინდა დიაგნოზი მას მაღალი შაქარი, ამ შემთხვევაში გლუკოზა და რამოდენიმე ხნის შემდგომ მას ნორმაზე დაუდგა და ამ შემთხვევაში ხშირად ექიმები თვლიან ამას, რომ ეს იყო გავლითი. არის ასეთი ტერმინი და ეს არის იმის საფუძველი, რომ მისი უკვე პანკრეასი, კუჭქვეშაჯირკვალი უკვე აგზნობინებს, რომ ეს უნდა გაფრთხილდეს თუ ეს ჩვეულებრივი მოვლენა იყო. რა თქმა უნდა, როდესაც გარკვეული პერიოდის მანძილზე იღება შაქრის სვლა ორგანიზმში, ეს იმას ნიშნავს, რომ იქ არის უკვე წინაპირობა, რომ აუცილებლად მომავალში განვითარდება შაქრიანი დიაბეტი. ამ შემთხვევაში ძალიან ხშირად ეს არის ხოლმე ალიმენტურ ფაქტორებთან ან ნერვულ სტრესთან დაკავშირებული, ანუ პაციენტი რაღაცა გარკვეულ ნერვულ ზეწოლას განიცდის და ანდაც განსაკუთრებით იტვირთება ნახშირწყლების ადვილად დასათვისებელი ნახშირწყლების შემცველი საკვებით, თუმცა თუ ის ვთქვათ მოიწესრიგებს ცხოვრების წესს, კვების რეჟიმს, დღის რეჟიმს, შეიძლება ამ შემთხვევაში დაუბრუნდეს სისხლში შაქარი ნორმალურ დონეს. თუმცა მან აუცილებლად მუდმივად უნდა იკონტროლოს შაქრის დონე სისხლში, იმიტომ რომ ეს არის უკვე სიგნალი იმის, რომ შეიძლება შესაძლოა მას განუვითარდეს დაავადება შაქრიანი დიაბეტი. და ძალიან ვისაც აღნიშნული ჩივილები აქვს, უკვე თითქმის ყველა გათვითცნობიერებულია ამ კუთხით, რომ რა არის ნორმა, რამდენი უნდა იყოს უზმოზე, რამდენი უნდა იყოს თქვათ კვების შემდგომ და ამის მიხედვით თავის თავს თვითონვე უსაზღვრავს, რომ როგორ მოიქცეს დღის მანძილზე, მაგრამ ხშირად ხდება ასე, უფრო მეტად არის ხოლმე, რომ ჩამოყალიბებული, როდესაც არის დიაბეტი, ის ვიცით, რომ უკვე დიაბეტია და წამალზეა უკვე გადასული. ამ შემთხვევაში თუნდაც ტაბლეტურ კურნალობაზე, მაგრამ სამედიცინო ტერმინოლოგიის თუ ვიხმართ, არის ასეთი ის, რომ ტოლერანტობის დარღვევა, რომელიც ასე ახასიათებს ამ შემთხვევაში ენდოკრინოლოგებს. რას ნიშნავს ტოლერანტობის დარღვევა და რას ნიშნავს ჩამოყალიბებული დიაბეტი? ძირითადად გლუკოზისადმი ტოლერანტობის დარღვევა ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს აქვს ჭარბი წონა. ამ შემთხვევაში მის ორგანიზმში გამომუშავდება საკმარისი რაოდენობით ინსულინი, ანუ მისი ინსულარული აპარატი, კუჭქვეშაჯირკვლის ინსულარული აპარატი ფუნქციონირებს აბსოლუტურად ნორმალურად, მაგრამ ჭარბი წონის გამო ის ორგანოები, რომლებმაც უნდა ძირითადად იმ ორგანოებში, რომლებშიც ძირითადად გლუკოზის უტილიზაცია უნდა მოხდეს, ვერ აღიქვავენ ამ ორგანოთა ქსოვილები გლუკოზის არსებობას სისხლში. ამ შემთხვევაში ძირითადი წამყვანი მნიშვნელობა აქვს დიეტოთერაპიას და ძალიან ხშირად პრობლემის მოგვარება, ნორმოგლიკემიის მიღწევა შესაძლებელი არის ხოლმე მხოლოდ კვების რეჟიმის მოწესრიგებით დიეტოთერაპიით. მაგრამ როდესაც უკვე არის ხშირად ის შემთხვევები, როდესაც ინსულარული აპარატი არ მუშაობს ადეკვატურად, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა,
უკვე ტოლერანტობის დარღვევასთან აღარა გვაქვს საქმე და აქ არის უკვე შაქრიანი დიაბეტი როგორც დაავადება განვითარებული. აი რა დონეზე ვთვლით ჩვენ ტოლერანტობის დარღვევას და ან ჩამოყალიბებულ დიაბეტს. აი მაჩვენებელი როგორ უნდა იყოს და ამის როდესაც უზმოდ არის სისხლში 100-დან 120 მგ/დეცilitrამდე შაქრის მაჩვენებელი, ეს არის ტოლერანტობის დარღვევა, როდესაც არის 120-ზე მაღალი უკვე უზმოდ გლიკემია, ეს არის უკვე შაქრიანი დიაბეტი. შესაბამისად, საკვების მიღებიდან 2 საათის მერე, როდესაც არის 120-დან 140-მდე, 150-მდე მგ/დეცილიტრი მაჩვენებელი სისხლში გლუკოზის დონე, ეს ითვლება ტოლერანტობის დარღვევად, ხოლო ამაზე მაღალი მაჩვენებელი უკვე არის შაქრიანი დიაბეტის არსებობის მაჩვენებელი. ხო და სწორედ აქედან გამომდინარე არის ის, რომ ადამიანი გადადის ექიმების რჩევით დიეტაზე, ასე ვთქვათ, კვების რეჟიმს იცავს, მაგრამ მეორე კუთხიდან თუ შევხედავთ, ნახშირწყლები აუცილებელია სასიცოცხლოდ და თუ ჩვენ მას შევზღუდავთ, ორგანიზმს ფაქტიურად უკვე ამ კუთხით პრობლემები ექმნება. ალბათ სჭირდება თავისებურად ეს ტვინს, ღვიძლს, ყველაფერს და აი როგორ შეიძლება რომ შეუთავსოთ ერთმანეთს. აქ საუბარი არის ადვილად დასათვისებელ ნახშირწყლებზე, რომლებიც შედის იქ პურფუნთუშეულში, ტკბილეულში, ნამწყარი შოკოლადი და ესენი, რომელიც სწრაფად წევს სისხლში უკვე საკვების მიღებიდან 2 საათში წევს სისხლში შაქრის დონეს მაღლა. ძირითადად ლაპარაკი არის ადვილად დასათვისებელ ნახშირწყლებზე, რომელსაც არანაირი სარგებლობა არ მოაქვს არავისთვის. ამ შემთხვევაში როგორ ითვლება უკვე ის პიროვნება ითვლება უკვე ვთქვათ დაავადებულად ამ შემთხვევაში დიაბეტით, რომელსაც თუ ის მიიღებს ტკბილეულს, ვთქვათ, აეწევა შაქრის დონე, ეს ბუნებრივია, მაგრამ მეორე დღისით ის ნაკლებად მოიხმარს ამ ყველაფერს და ჩამოვა ნორმაზე. აი ამ შემთხვევაში ის არის უკვე დაავადებული თუ რა ხდება? თუ არის უმეტესწილად, როდესაც პაციენტი იკეთებს ანაგლიკემიის კონტროლს, როდესაც იტარებს და ძირითადად არის სისხლში შაქრის დონე ჭამის მერე 140 მგ/დეცილიტრზე მაღალი, რა თქმა უნდა, ეს არის შაქრიანი დიაბეტი. ამ შემთხვევაში ჩვეულებრივ დიეტოთერაპიით ან მედიკამენტების მიღებით უნდა დაუბრუნდეს შაქრის დონე ნორმას, მაგრამ როდესაც ის არანაირ რეჟიმს არ იცავს და სისხლში შაქრის მაღალი დონე აღენიშნება, რა თქმა უნდა, ეს არის უკვე დიაგნოზი შაქრიანი დიაბეტი. და უკვე ის სერიოზულად უნდა გადავიდეს იმ სამედიცინო კუთხით კურნალობაზე, რომელიც ალბათ მისი ორგანიზმი, იმიტომ რომ ეს ვერ აგებ ისეთი საშიში დაავადება, რომელიც ფარულად ანგრევს თვითონ ორგანიზმს და აზიანებს ყველა ორგანოს ადამიანის ორგანიზმში. მაგრამ ეხლა ერთია ქავტონეკა, რომ ჩვენ ვსაუბრობთ მხოლოდ კვებით რეჟიმზე და რატომღაც თავიდან აღვნიშნეთ, მაგრამ მინდა ესეც დაუკავშირო ნერვიულ ფაქტორს. კი ბატონო, ადამიანი შეიძლება კვებით რეჟიმი დაიცვას, მაგრამ მას ყოველდღიური პრობლემა ჰქონდეს სანერვიულო ოჯახში, სამსახურში, გარეთ ყველგან. აი ეს მაინც იმუშავებს ის, რაზეც ჩვენ საუბრობთ და შაქრის დონეს შეინარჩუნებს ამ კვებითი რეჟიმით? თუ ნერვიულობის ფონზე მაინც აიწევს? გააჩნია ნერვულ სტრესს ადამიანის უეცარი ელდადაის მე მესმის, როცა მაშინაც შეიძლება უკვე ფაქტიურად ჩამოუყალიბდეს შაქარი, მაგრამ ყოველდღიური ნერვიულობა მაქვს მხედველობაში. ახლა რა არის ისეთ აუცილებელი არ არის, შეიძლება იყოს ყოველდღიური ნერვიულობა, მაგრამ ამ შემთხვევაში ღმერთმა დაიფაროს, რომ ყველას უვითარდებოდეს დაავადება შაქრიანი დიაბეტი, ხო? ამ შემთხვევაში ყოველდღიური ნერვიული სტრესი მაინც და მაინც არ არის აუცილებელი, რომ ჩამოყალიბდეს დაავადება შაქრიანი დიაბეტი. და დაინტერესებული პიროვნება, ვისაც უკვე მიაჩნია, რომ მან თავისი თავი აკონტროლოს და ხშირად მიმართოს სამედიცინო დაწესებულებას, ის ყველანაირ კვლევებს იტარებს ამ შემთხვევაში ამ კუთხით. და არის ასეთი გამოკვლევა, რომ გასული 3 თვის მანძილზე და იღებს ანალიზს და მას შეიძლება იქ ქონდეს უკვე ნორმა. მაგრამ ცალკეულ შემთხვევაში მას ცოტა მომატებული ქონდეს. ამ შემთხვევაში რა ხდება, რა განსაზღვრავს მის
გლიკოზირებული ჰემოგლობინი, ეს რაც თქვენ აღნიშნეთ, ეს არის გლიკოზირებული ჰემოგლობინის განსაზღვრა უზმოდ სისხლში. ეს არის ზუსტადად გვიჩვენებს გასული 3-4 თვის მანძილზე პაციენტს ჰქონდა თუ არა გლიკემია მაღალი სისხლში. როდესაც არის 3-4 თვის მანძილზე მაღალი შაქრის დონე სისხლში მუდმივად, ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა გლიკოზირებული ჰემოგლობინი ყოველთვის არის მაღალი. მაგრამ როდესაც არის რაღაცა გარკვეული ეპიზოდები შაქრის გლიკემიის მომატების და ძირითადად მაინც პაციენტს ადამიანს არ აქვს სისხლში შაქრის მაღალი დონე, ამ შემთხვევაში გლიკოზირებული ჰემოგლობინი არ არის ხოლმე მომატებული. ძირითადად გლიკოზირებული ჰემოგლობინი მომატებულია მაშინ, როდესაც უზმოდ პლაზმის გლუკოზა არის მუდმივად მაღალი. და ყველაზე საინტერესო ის არის, ჩვენ ახლა ფართოდ საუბრობ და გვინდა რომ ჩვენს ტელემაყურებლებს რომ მეტად გავათვითცნობიეროთ ამ კუთხით. ხშირად არიან ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ უზმოზე მათ შესაძლებელია ცოტა მაღალი მაჩვენებელი ჰქონდეთ სისხლში შაქრის, კვების შემდგომ შედარებით უფრო დაბალი აქვს. აქ რა ხდება უკვე? ეს აბსოლუტურად დამოკიდებული არის იმაზე, პაციენტმა, ადამიანმა რამდენი ხნით ადრე მიიღო საკვები, ხა თუ მან საკვები მიიღო განსაკუთრებით ნახშირწყლებით მდიდარი ღამის საათებში და ანალიზის ჩატარებამდე არ არის გასული არის 10 საათზე ნაკლები დრო, ამ შემთხვევაში აუცილებლად შეიძლება იყოს მაღალი დონე შაქრის სისხლში და შესაბამისად ეს არ არის შაქრიანი დიაბეტის დიაგნოზი, თუმცა მას სჭირდება შემდგომი გადაკონტროლება, აუცილებლად საჭიროებს შემდგომ კონტროლს გლიკემიისას. და პიროვნება, რომელიც ექიმის რჩევით გადადის კვებით რეჟიმზე, დიეტაზე, მას უნდა რომ შეარჩიოს ისეთი პროდუქტები, რომლებიც სისხლში შაქრის დონეს არ ასწევს, მაგრამ დღეს ჩვენ არა ვართ განებივრებული იმით, რომ შევიძინოთ, ვთქვათ, მართლაც ის რუხი პური, რომელსაც ექიმი გვირჩევს. გვესმის რომ ის შესაძლებელია ხშირ შემთხვევაში იყოს ფალსიფიცირებული, ეს ყველაფერი და გარანტიას რა იძლევა იმისას, რომ ფაქტიურად ავადმყოფი ადამიანი, რომელიც დამოკიდებულია წამალზე, მან კურნალობის იმაგრად უფრო უარესი შედეგი მიიღოს, რომ მგონია რომ მართლაც იძენს იმ პროდუქტს, რომელიც საჭიროა, მაგრამ რა თქმა უნდა, მე არ მაქვს ამისი არც უფლება და არც საშუალება, რომ შევამოწმო ეს არის ფალსიფიცირებული თუ არა ფალსიფიცირებული. ალბათ არსებობს ამისი შესაბამისი მაკონტროლებელი ორგანოები, რომელსაც ევალება ამისი კონტროლი, თუმცა ზოგადად თუ ის არის ნამდვილად რუხი ან შავი პური, სასურველია და აუცილებელია, რომ ადამიანმა მიიღოს საკვებად ასეთი პური, იმიტომ რომ მასში ადვილად შესათვისებელი ნახშირწყლები არის ძალიან ნაკლები რაოდენობით და შესაბამისად გლიკემიის დონეს მაღლა არ სწევს. ძალიან საინტერესოა და ეხლა ერთ-ერთი ფაქტორი ალბათ ჩვენი ტელემაყურებლები ყურადღებით გვისმენენ და ამ კუთხითაც დაინტერესდებიან. ხშირად ექიმის გარეშე ამ კუთხით დაავადებულები ერთმანეთს აძლევენ რჩევას. ეხლა როგორ რჩევას, რომ მე ვთქვათ დაფრის ფოთოლი მოუხარშე, ან ლობიოს ჩენჩო მივიღე, ან სხვადასხვა ისეთი პროდუქტები და შაქრის დონემ დაიწია. და ბოლოს გავრცელდა კიდე ისეთი ის, რომ ნესვის თესლი უნდა გაახმოს, შემდეგ ის კარგად დანაყოს და დილით მიიღოს. აი ეს ხალხური მედიცინა ამართლებს ამას თუ არა. ერთი ფაქტია, რომ ეს კუჭქვესა ჯირკვალი, როდესაც უკვე თავის ფუნქციას კარგავს, იმას რაც არ უნდა მიამარაგო ის ხელოვნური რაღაცეებით, ის ვეღარ ამუშავდება, თუ ის დიეტითა და რაღაცით ხელი არ შეუწყო, რომ რაც შეუძლია, იმით შეძლოს, რომ ხელი შეუწყოს თვითონ ორგანიზმს. მაგრამ გამართლებული არის ეს, რომ ერთმანეთს რჩევას ეუბნებიან და მეორე უჯერებს მას და იკეთებს იმას. ზოგადად არ არის სასურველი, რა თქმა უნდა, რომ ადამიანმა გაითვალისწინოს მეზობლის ან არაკომპეტენტური ადამიანის რჩევა. არსებობს ამისათვის სპეციალისტი ენდოკრინოლოგი, რომელსაც უნდა მიმართოს ადამიანმა, როდესაც მას აქვს ეჭვიეპარება, არის თუ არა დაავადებული შაქრიანი დიაბეტით, ან უკვე დიაგნოსტირებულია შაქრიანი დიაბეტი მასთან, ხომ? თუმცა ხალხური მედიცინა არის დროში გამოცდილი, ამას არავინ არ უარყოფს, რომ არსებობს გარკვეული სცენარეული ნაყენები, რომელიც რა თქმა უნდა მოქმედებს მათ შორის შაქრის ცვლაზე
დადებითად, თუმცა თქვენ სწორად აღნიშნეთ, როცა არის უკვე აბსოლუტურად გამოფიტული ინსულარული აპარატი და ორგანიზმს აღარ აქვს არანაირი რეზერვი ენდოგენური ინსულინის გამომუშავების, ამ შემთხვევაში ყველანაირი ხალხური მედიცინა და მათ შორის ტაბლეტირებული თერაპიაც დიაბეტის მკურნალობაში არის უძლური. ამ შემთხვევაში ადამიანი უკვე გადაყვავს ინსულინით მკურნალობაზე. როდესაც არის კიდევ რაიმე რეზერვი ინსულარული აპარატის და ენდოგენური ინსულინი გამომუშავდება ადამიანის ორგანიზმში, ამ შემთხვევაში დიეტოთერაპიასთან ერთად ან კომბინაციაში დიეტო, ანტიდიაბეტური ტაბლეტოთერაპია ხალხურ მედიცინასთან ერთად ნამდვილად არის ხოლმე შედეგიანი. შედეგიანი იმ კუთხით არის, რომ ოღონდ ამ შემთხვევაში აუცილებელია დიეტოთერაპია, ან თავი დიეტა ტაბლეტოთერაპია ეს ყველაფერია საწესი მისე რომ მედიცინასთან. და ალბათ ასეთი ისიც არის კიდევ თვითონ საზოგადოებაში, რომ ადამიანი, როდესაც მივა ამ შემთხვევაში ექიმთან, ის აძლევს სპეციალურ სქემას, კვებითი რეჟიმის. იქ სერია რა პროდუქტები უნდა მიიღოს, რომელ საათებში, განსაკუთრებით იქ ცალკე გამოყოფილი არის ხილი. ხილიდან კატეგორიულად არის აკრძალული ნესვი, ხურმა, ყურძენი, ლეღვი და ესეთი, მაგრამ იქვე სერია ექიმი რჩევას აძლევს, რომ შეგიძლია ეს 200 გრამი მიიღო, ეს 300 გრამი ეს. ამ შემთხვევაში შემთხვევით სხვა ექიმთან მივა, ის სხვა სქემას აძლევს. აი არ არსებობს ერთიანი სქემა, რომელიც მიღებული იქნება, რომ მან პაციენტმა ვთქვათ მიიღოს და ესე ისე. ზოგი ამბობს, რომ უნდა მიიღოთ 200 გრამი ვთქვათ სიტყვაზე საზამთრო, ზოგი ამბობს, რომ უნდა მიიღოთ ვთქვათ თუნდაც 9 კილო. რა თქმა უნდა, არსებობს საკვები პროდუქტების კალორიულობის სქემა, ხო? ანუ 100 გრამი პროდუქტი ნებისმიერი ხილი იქნება ეს ბოსტნეული თუ სხვა სახის საკვები პროდუქტი, რამდენ კილოკალორიას შეიცავს და შესაბამისად მათი დაშლის შედეგად რამდენი ნახშირწყლები გამონთავისუფლდება სისხლში, ხომ? უბრალოდ მოსახლეობისთვის და ფართო ფენებისთვის ეს კალორაჟის დათვლა არის ხოლმე რაღაც გარკვეულ პრობლემებთან დაკავშირებული და სწორედ ამიტომ არის უკვე სხვა სქემები შემოღებული, რომ უფრო იყოს ხელმისაწვდომი, ადვილად გასაგები მოსახლეობისთვის და შესაბამისად ადვილად დასაცველი ასეთი რეჟიმი დიეტის. თორე როგორ არ არსებობს რაღაც სტანდარტები, კალორაზის შემცველი ცხრილები, მაგრამ ადვილად გასაგები რო იყოს და უფრო ფართო მასებისთვის და დიეტა ადვილად დასაცავი რომ გახდეს, იმიტომ არის სხვადასხვა ინდივიდუალური ცხრილები შემოღებული. და ძალიან საინტერესო თუ ესაუბრეთ ჩვენს ტელემაყურებლებს, დიდი მადლობა ქალტონეკა, მაგრამ სარგებლობ შემთხვევით რომ თქვენ აქ ბრძანდებით გახანგრძლივდეს მათი სიცოცხლე და ისინი იყვნენ აბსოლუტურად შრომისუნარიანები და მათი ცხოვრების ხარისხი იყოს მაღალი. და ეს ყველაფერი უსაფრთხოა, ცხადია, იმიტომ რომ ის შემთხვევა აღარ გვაქვს რომ პაციენტი ვთქვათ იგივე ტკივილებმა დატანჯოს იმ დიალიზის დროს, ან თუნდაც ადრე მოიხმარდნენ ნარკოტიკულ საშუალებას დიალიზის დროს, დღეს მე მგონი ესენი უკვე ისე დიალიზის დროს ნარკოტიკული საშუალება რა თქმა უნდა არ არის საჭირო, იმიტომ რომ ეს არ არის თუ პაციენტი არ არის სხვა კიდევ სხვა დაავადებით ავად, ხო? როგორც არის თქვა სიმსივნური დაავადებები ან სხვა, ძირითადად ეს ჰემოდიალიზი არის რა თქმა უნდა უმტკივნეულო პროცედურა. არის თუ არა დღეს ესე მაინც აქტიური ტრომბი, ჩატრომბა იმ სისხლძარღვის. ეს რა თქმა უნდა ძალიან აქტიური არ არის, მაგრამ სხვადასხვა გარემო ფაქტორებმა, ტრავმა, ვთქვათ, ეს რომელ პაციენტის გაუფრთხილებლობამ ძალიან ხშირად შეიძლება გამოიწვიოს, ალბათ თქვენ გულისხმობთ არტერიავენური ფისტულის დათრომბას, ხო? ძალიან ბევრი ფაქტორები იწვევს და ძირითადად აქ მაინც წამყვანი არის ხოლმე პაციენტების გაუფრთხილებლობა, იწვევს არტერიავენური ფისტულის თრომბოზის განვითარებას, მაგრამ ამ შემთხვევაშიც აბსოლუტურად უზრუნველყოფს კლინიკა დროებითი სისწრაფოვანი მიდგომით პაციენტის უზრუნველყოფას. ეს არის ცენტრალური ვენის კათეტერიზაცია და შესაბამისად პაციენტს არც ერთი წუთით არ ექნება საფრთხე იმისი, რომ ის თქვა დარჩება თერმოს ჩაანაცვლებითი თერაპიით მკურნალობის გარეშე. და ბოლოს მინდა აღვნიშნო ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ ეს ყველაფერი წარმატებულია და კახეთის მოსახლეობა ძალიან მადლიერია იმის, რომ მათ თბილისში აღარ უხდება წასვლა და სხვა შორის მანძილზე.
ვიცით რომ გადატვირთულები ხართ თქვენ და იგეგმებათ გაფართოება თქვენი თუ ანალოგიურად ის რაც გააქვთ თქვენ ლიმიტი და საშუალება იმის მეტ ვეღარ მიიღებთ. ამ ეტაპზე ჩვენ ვემსახურებით 102 პაციენტს მთელი რეგიონის მასშტაბით და ჯერჯერობით გაფართოვება ჩვენს ცენტრში არ იგეგმება. გასაგებია. კაპიტონიკა ხო არ გამოგჩა დიალიზთან დაკავშირებით რამე ისეთი, რომელიც მივაწოდოთ ახალი ინფორმაცია ჩვენს ტელემაყურებლებს. თუ ყველაფერი ამოვწურეთ. ძირითადად დიალიზთან დაკავშირებით თუნდაც თითქმის ამოვწურეთ ყველაფერი, მაგრამ რა თქმა უნდა პაციენტებს ჯობია რა თქმა უნდა სანამ თირკმლის უკმარისობამდე უკმარისობის ტერმინალურ სტადიამდე მივლენ თუ აქვთ მათ სხვა რაიმე ისეთი დაავადება, რომელმაც შეიძლება მიიყვანოს ის თირკმლის უკმარისობამდე, ვახსენე შაქრიანი დიაბეტი, ვახსენე არტერიული ჰიპერტენზია, გარდა ამისა არის უამრავი სისტემური დაავადებები, რომელთა საბოლოო გართულება შეიძლება იყოს თირკმლის უკმარისობა ტერმინალური სტადიის, არის სხვადასხვა ვთქვათ ინტოქსიკაციები ალკოჰოლისადმი, ნარკოტიკებისადმი, ნეფრიტი და რა თქმა უნდა გლომერულური ნეფრიტები, პიელური ნეფრიტები, ქრონიკული მიმდინარე ესეთი დაავადებები. მათ შემდგომ თვითმკურნალობა, აი ვიღაც აქვს ნეფრიტი, იწყებს თვითმკურნალობას, რაღაც ამ შემთხვევაში მოდი არა კვალიფიციურ ექიმთან და ეს ყველაფერი ხო მაინც აზიანებს. რა თქმა უნდა ჯობია რომ ყოველთვის რაღაცა პრობლემის დროს პაციენტი მოხდეს კლინიკაში, შესაბამისი კლინიკო უკვე დღეს არის იმისი შესაძლებლობები და ფართო ტექნოლოგიები, რომ ნებისმიერ სტადიაზე გამოვლინდეს ნებისმიერი დაავადება და მათ შორის თირკმლის უკმარისობა და ამ შემთხვევაში ჩატარებული შესაბამისი სათანადო დროული მკურნალობით პაციენტთან არიდებული იქნება ისეთი გართულება, როგორიც არის თირკმლის ქრონიკული უკმარისობა. დიდი მადლობა. პატრიოტო ტელემაყურებლებო, მინდა ისევ შეგახსენოთ, რომ გადაცემა ჯანმრთელობის ხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი, სადაც წარმატებით მიმდინარეობს სკრინინგით გათვალისწინებული გამოკვლევები. ეს გამოკვლევებია მანდილოსნის სარძევე ჯირკვლების, სადაც უნდა მიზანდნენ 40-დან 70 წლის ასაკის მქონე ქალბატონები, საშვილოსნო სყელის გამოკვლევა 25-დან 60 წლის ასაკის მქონე მანდილოსნები, მსხვილი ნაწლავის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მოქალაქეები და პროსტატის გამოკვლევა 50-დან 70 წლის ასაკის მქონე მამაკაცები. თბილისის გარდა საქართველოს ყველა რეგიონიდან. რომ გახსნილა და ფუნქციონირებს დიალიზის და ქიმიოთერაპიის კაბინეტი, სადაც შესაბამისი კუთხით დაავადებულებს შეუძლიათ მიბრძანდნენ და ჩაიტარონ სათანადო მკურნალობა და კიდევ ერთ შეგახსენებთ, რომ ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი დაკომპლექტებულია მაღალკვალიფიციური სამედიცინო პერსონალით და აღჭურვილია უახლესი თანამედროვე ფრანგულ-გერმანული აპარატურით. რომ გახსნილია ახალი კაბინეტი, ეს კაბინეტები არის ანგიოლოგიის, ეს არის კარდიოლოგიის, არის კოლონოსკოპიის კაბინეტი, ეხოს 4D-ის ფორმატში ავადმყოფების გასინჯვა და ეს ყველაფერი ისევ და ისევ ჩვენი ჯანმრთელობის გაუმჯობესების მიზნით. მე კი წარმოგიდგენ ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარს, ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრის ექიმი კაპიტონიკა ბერუკაშვილი. კაპიტონიკა, მადლობა აქ მობრძანებისათვის, საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ რამდენად დამაჯერებლად ვესაუბრეთ ჩვენს ტელემაყურებლებს, ალბათ თვითონ ისინი გადაწყვეტენ ამას და გვექნება გამოხმაურება და შესაბამისად გაფრთხილდებიან ისინი, რომ თავიანთ ჯანმრთელობას მაქსიმალურად შეუწყონ ხელი, რომ დიდხანს იცოცხლონ, იყვნენ ჯანმრთელები და თავიანთ ოჯახებს გამოადგნენ როგორც მათ ასე სჭირდებათ. მინდა თქვენთან ერთად დავიმშვიდობოთ ჩვენს ტელემაყურებლებს, კარგად ბრძანდებოდეთ, მომავალ შეხვედრამდე. გადაცემის მხარდამჭერია ფრანგულ-ქართული სამედიცინო ცენტრი კახეთი იონი. დებატები ტელეკომპანია გურჯაანზე